მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, აი მეც დაუბრუნდი და მოკლედ მე ამდენი რა დიდი მოკლედ დიდი ხანი არ გადამაღია ვიდეო და გადავწყვიტე ეხლა რომ გადავიღო Minecraft-ს ისევ და მოდების განხილვა, მოკლედ 1 7 2. როგორც ხედავთ, მოდი მაქვს 32, მართლა მაგდენი არ მაქვს, მაგრამ მაინც ბევრი მაქვს ისე. ხო, მოკლედ გავაკეთოთ ეხლა სამყარო, რომელსაც დავარქვათ Monster Gamer-ი. მოკლედ ყველაფერს ამას Monster Gamer-ს ვარქმევ და რატო არ ვიცი. და წავედით ამაში. ხო, მოკლედ კიდე ერთი მოსალოცი ამბავი. ჩემს ვიდეო გადამღებზე დავრეგისტრირდი და მე მგონი მართლა მოსალოცი ამბავია, იმიტომ რომ სანამ Windows-ს არ გადავაყენებ ამ კომპიუტერზე, მანამ ვიქნები რა ვითამაშებ მოკლედ. ხო, მოკლედ პირველი მოდი არის ეს სიცოცხლეს რომ ანახებს იქ, აი აქ კრებ რო წერია და სიცოცხლე, 10 სიცოცხლე, მოკლედ აი აკლდება. და სკინი მაქვს შეცვლილი, Timberman სკინით რაღაცა არა. ხო, მოკლედ ეხლა წავიდე და ოპა, აქ იწובה ეს ყველაფერი. ევ, ევ, ევ. ბუნება ნადგურდება. დავაი, დავაი. დავაი, უშუალოდ ბუნებას ეს. ისინი დავანგრიოთ ყველა. აუ, მოკლედ ამას ვუშვებთ და პირველი მოდი, ესე ვთქვათ. ხო, ესე მოდი. ქვაზე არის ბალახები თუ რაღაცეები. ეს მარცხის ხეები კიდე. ხო, ბევრი რამ არც მე არ ვიცი ამ მოდებში, იმიტომ რომ იმდენი მოდი მაქვს, აი ნახეთ. SN1, მერე კიდე ეს ორი აქვს. და lucky block, lucky ბლოკების მოდი მაქვს კიდე. მოდი ავიღოთ ამ ესეც, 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 ესეც და ერთი წერაქვა. წერაქვა ავიღოთ, აი ეს. ხო, ავკრიბოთ რა, ავკრიბე game mode-ზე და ოპა, ეს რა არ ვიცი. აუ შენი აა არა. ცოტა კლავიატურა გაფუჭებულია და შეიძლება კაცანის და ესეთი რაღაცა ხმა იყოს, მაგრამ არა უშავს. ხო, მოკლედ, აღებული მქონდა ესენი. აი ესე და ერთი წერაქვა, სადაც აი აქ. გამოდ 0. აუ ეს ფუტკარი. და ჭიანჭველა. თუ არა ეს ჭიანჭველა? არა. მოკლედ ეს დავადგათ, დავანგრიოთ. ეს დავადგათ, ესეც დავანგრიოთ, ესეც, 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 ესეც და ესეც და გავარკვიოთ რას გვაძლევს. მოკლედ ეს გვაძლევს ესეთ რაღაცა ზურმუხტს თუ ბრილიანტს. ეს გვაძლევს ბრილიანტს ისეც, რა თქმა უნდა. ეს რა გვაძლევს? ესეც მაგდაგვარ ბრილიანტს, ეს, ესეც, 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 ესეც და ესეც. მოკლედ ყველა ბრილიანტს გვაძლევს მე მგონი. არ ვიცი. ეხლა გადავყავთ ისინი და ავკრიბოთ game mode 1. აუ. აუ კიდე ეს ავკრიბე რა. აჰა, всё. ხო, კიდე ხო, ესენი მაქვს ეს მოდები, ესენი არ ზუსტად რა არის. ეს გაძლიერებულია თუ არა? ნაჯახი, ბარი, კიდე რა კიდე ჰამერი. ეს ჰამერი ვიდეოებში რო გაჩვენებენ, რომ აუ ესეთი არისო და ისეთი არისო და რაღაცა მაგარი არისო და ქვებსო ერთს რო დაანტვეო, ოთხი ინტვრეო და ესეთი, ესე არ არის. მეც ესე მეგონა თავიდან და რო ჩავაგდე და რო ვნახე რომ ესე არაფერი არ დაანტვია როგორც ვიდეოებში ჩანს, მერე დავწუნდი. და ეხლა თქვენც დარწმუნდებით. უბრალოდ ესაა რომ მალე ანტვევს ცოტა და წითელ ქვის და ესეთი რაღაცები კეთებ ასე ჰამერები. აი.. ჩვეულებრივად ეხლა ვანტვრევ და არც ორი არ ინტვრება, არც სამი. ჩვეულებრივად ერთი ინტვრება. აქეთაც, აქეთაც და ჩვეულებრივად ყველა. აი, არ ინტვრება. ეს არის, ეს არ ვიცი რა. ხო, იგივე ხმალი. აუ! Shit. აუ. მოკლედ ამათი მოდი მაქვს კიდე რაღაცა, აუ, რა ქვია, ამოწდა, მაგრამ აუ. აუ, ესენი სდებიან ლავაში. აუ. კაი, ამათმა სიცოცხლე ვერ შეირგეს ცოტა დიდი ხანი და ეტყობა სიკვდილი უნდათ. კაი, არა პრობლემა, ეს მაგარი ხმალია. და რა, ვამც ვერ შეირგეს სიცოცხლე, მაშინ ესენი არის თევზები ლავის. და ეს ისეთი ხმალია, რომ რო დაარტყამ ჰაერში აგდებს ყველაფერს. დავაი, ოპა, ოპა, ვიბურთავთ ეხა. ო, აუ, შენ რაღაც. არა უშავს. ოპა, ვარდი. ოპა. აბა, ძირს არ ვერ აუ, ჩამოვარდა რაღაც. კაი, არა უშავს. ეს არის ლავის ხმალი. აუ, მოვკვდე. ეს უკიდებს ცეცხლს. ნუ მართალია, როგორც გითხარით, ცეცხლს უკიდებს, მაგრამ ესენი თვითონ ლავისგან ჩდებიან და იბადებიან და ამათ ცეცხლი როგორ წაეგიდება. ხო, კიდე რა გაჩვენოთ. აი ესე კიდე. ესენი ჩვეულებრივად ჰაერში ჩდებიან და რა ვიცი, რა არის მოკლედ. ამაგი არ ვიცი რა არის. ესენი ტანსაცმელები, წიგნები და რაღაცები. ეს არის ცელი. ცელი არის, მაგრამ როდესაც გააძლიერებთ ამას, ბევრ სიცოცხლეს აკლებს ამათ. აი მოკლედ. ჩავიცვათ ეს პირველი, არის ძალიან მაგარი. ხო, ახლა გავიძროთ და ჩავიცვათ ეს. ესეც. და ეს ცელი რო უკავიათ, ამ ვარდისფერი ცელი. ო, მოკლედ ეხა, აუ. ამას დავარტყამი ერთი. შემდეგი მოდი არის ზვიგენები და რაღაცები, მოკლედ, აი ზვიგენი. დავაი დავწყვიტავთ. ოპა, მოკვდა ერთი. მაგრამ სამწუხაროა, რომ თევზს არ მაძლევენ. აა, ეს ხორცია მგონი. ხო, ხორცია. თევზებიც არის კიდე, მაგრამ რომ მოკლავ თევზს არ გაძლევენ, რაღაც სხვა რაღაცას გაძლევენ. აი თევზი, პირანია. კიდე რა. კიდე, მოდი ესე გადავაგებ ყველაფერი, ესე. აქ რა არის? ო, ჩესტები მართლა. ჩესტებს უნდა ავაცლო. ეს არის iron chest, რკინის და ესეთი რაღაცის ჩესტები. ეს არის გაზქურა. ეს არის ღვინოს რო წურავენ, არ ვიცი რა ქვია ზუსტად. ო, ეს არის მიწის ჩესტი. ეს არის ender რაღაცის ჩესტი. ეს ოქრო, რკინა, ალმასი, ეს არ ვიცი რა არის, ეს არის რკინა, მე მგონი და ეს არის შუშის. შუშის არის ყველაზე მაგარი, იმიტომ რომ ესეთი რა ხდება, ესეთი რამ ხდება და ნახეთ რამხელა ადგილია. შემდეგ აქ კიდე რამხელა ადგილი, აქაც, აქაც, აქაც და აქაც ხოლო ყველაზე დიდი აი აქ. აქ არის ერთი ადგილი და გაძლიერებული წიგნი დგას. მოკლედ აქ შეგვიძლია რაღაცების გამოწვა, აქ შეგვიძლია გაწურვა, ესე რომ ვთქვათ, რაღაცების. შემდეგი მოდი. შემდეგი არის პარაშუტი, პარაშუტის მოდი. ხო. სადა? აი აქ. ანუ ესე ეს არ ჭირდება, პირდაპირ შეგვიძლია რომ ავიღოთ, სად არის? აი ეს. აი ეს. და მოკლედ გავაჭიროთ F5-ს და წავიდა, ოპა, ოპა, გაიშალა პარაშუტი, მწვანე და თუ ჩამოხდომა მოგინდებათ დააჭირთ Shift-ს, თუ არ მოგინდებათ ჩამოხდომა, გოგებათ ივით ესე. სხვა გადასვლა თუ მოგინდებათ, ჩვეულებრივად CR-ს დააჭერთ, დავა, წავიდა. ოპა, აუ, ძირს გაიხსნა პარაშუტი. ეხლა მწვანე. ესენი სხვადასხვა ფერების პარაშუტებით რაღაცეები. ეხლა სპაუნერების კვერცხებს გაჩვენებდით, მაგრამ ვერ გაჩვენებთ. იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო წავა მაგის ჩვენებაში. ხო, მოკლედ ეს არის გადაქცევა, ესე რომ ვთქვათ. აი გადააქცევს ეხლა ამას. აუ არა? წესით უნდა გადააქციოს რომელიღაცა, მაგრამ რომელი არ ვიცი. აი აბა სხვა ვიღოთ, მოდი ავიღოთ აი ეს. აი ეს, აი გადაიქცა. სპაუნერებიდან გაჩვენებთ კრიპერებს და კიდე ესეთ რაღაცებს. კრიპერებს და მოკლედ ძნელი მოსაკლავები რაც არის რა, ძლიერი. კიდე რომელია სპაუნერიდან ძლიერი. ესენი თევზები და რაღაცები ყოფილი. აუ, სად არის კრიპერები და რაღაცეები? სადღაც იყო popular mods და რაღაცეები. აუ, ესე მოკლედ არეული ეხა სხვადასხვა ისი არეული სპაუნერები. ესენი გაჩვენეთ. აქ არაფერი არ არის, ესენიც გაჩვენეთ. ხორცები ვაშლში არის ძალიან ბევრი, მოდი. ყავა, ჰამბურგერები, ჩიზბურგერები, ეს კვერცხი მე მგონი იწובה არ ვიცი. აი, დაიცა ერთიც, აი, აი. აი, აი. აუ, არ შეიძლება რატო ეს? არ ვიცი რატო. ეს ტაფა რაში იყენება, სერვსად არ ვიცი. ხო. შემდეგი, მოდი, იქნება, მოდი, კაი რა. რაც იქნება, იყოს, გავაგრძელებ მოკლედ და ბოლო მოდი იქნება ეს და შემდეგ მოდებს, შემდეგ შემდეგ გავაგრძელებ კიდე. ეს არის ნიანგის ტყავი. საუბრობ. და ეს ნიანგები სადღაც ჭაობიან ადგილებში არიან, ეხლა ვერ გაჩვენებთ. და ეს ვიგანები ყოველ წუთში ჩნდებიან აქ. შემდეგი აკვარიუმი, რომელიც შეგვიძლია დავდგათ ისე. ხო. თევზი. ხო, აი ესე. და ეხლა თევზი. ოპა, აუ. რა უნდა? აუ, არ შეიძლება. ისე ამაში თევზი იდგება რაღაცნაირად. აკვარიუმი მტვერვა. ესეთი რამ არ მინახე. ეს არის გველის კვერცხი. მე მგონი გველის. Blue fish, არა, ლურჯი თევზისა. ეს რა არის? დავამოწყდი თავი ზვიად. ეს არის ნაჯახი მგონი. არ ვიცი რა არის, მაგრამ დებილობა. ჰამერი. Builder hammer. მშენებელი ჰამერი არის, მაგრამ ანგრევს რატო არ ვიცი. კიდე. ხო, პორტალი მართლა, პორტალი კეთდება კიდე, პორტალი კეთდება რა, ამითი რა, მე მგონი ტელეპორტი, არა, მე მგონი არ ვიცი, არ ვიცი ზუსტად. ესენი არ ვიცი რა არის კიდე. იმიტომ რომ არ იდგმება არსად. არ წყალში? აი, ეს არის ტელეპორტირება სხვაგან. აი, შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას გავსვლით. ეს არის პორტალში შესვლა. ანუ შეგვიყვანა სადღაც პორტალში. ო, აი ამ პორტალში. მოკლედ, თუ აქედან მოგინდებათ გამოსვლა, მაშინ უნდა აუცილებლად უნდა მიაგნოთ, არ უნდა დაკარგოთ არასდროს აი ეს. აქ ესეთი რაღაცები ცხოვრობენ, მაგრამ არ ვიცი რა არის. ხო, აუცილებლად უნდა მიაგნოთ ამას და არ უნდა დაკარგოთ ეს და შემდეგ როცა აქ მოხვალთ დააჭერთ მარჯვენა კნოპკას და ჩვეულებრივად გაგაჩენთ თქვენ ადგილას, ანუ თავიდან სადაც იყავით იქ. ხო, ეხლა ცოტა კიდე ვღალე, მაგრამ არ უშავს. კიდე რა, აი ესენი. ეს გულია მგონი რაღაც ესეთი. ეს არის ტყავის ტანსაცმელი. მე მგონი ხორის ტყავის. ეს არის ვირთხა, ანუ ვირთხას მოკლავ და შემდეგ გაძლევს რა ესეთ რაღაცას. აუ, ესენი გავიწვით და აი ესე. ჩვეულებრივი კაცია ეს. აი. ხო, მოკლედ, ესენიც გავიზვროთ და ჩავისვათ ესენი. აუ, ესენი არის ძალიან დებილურად ასაცმელები, აი. და game mode-ზე მგონი მთლიანად გივსებს რაღაცას, აი. ხო, რა თითქმის მთლიანად, იმიტომ რომ ძლიერი ტანსაცმელები არის, მაგრამ ისე შესახედავად არ ვამბობ. ეხლა გავჩვენებთ წითელი ტანსაცმელებია რაღაცნაირი, აი ესენი და ზოგი სიცოცხლის მოსამატებელი რაღაცებს გიმატებს სული რაღაცებს. ესენი არის ხმლები, მაგრამ ძალიან დებილობა. ერთ სიცოცხლეს აკლებს, მაგრამ წამლავს. იგინება ჩემ ჩემიანი იყავ თუ მოკვდები აზრი. აა მოკვდი, კაი, ახლა მოკვდები. შენც. აუ, ამას ბევრი აქვს სიცოცხლე. ხო, ჩავისვათ ეს. ძალიან მაგარი ტანსაცმელია. <coughs> ხედავთ. ხო. ესენაირად. F5 სად არის? აი. გიმატებს სიცოცხლეს თუ რაღაცას. ესეც ასევე ძალიან მაგარია. წყალში სუნთქვას გიმატებს. კიდე რა? კიდე რა ტანსაცმელები, ესეთები ბევრია თითქმის. აი ერთი ეს კიდე და ბოლო აი. ეს არის შავი, ძალიან მაგარი. მაგრამ რას გიმატებს ზუსტად არ ვიცი. მოდი ვნახოთ. ვნახოთ. კატის თვალს. აუ, ლენჩობა. ლამაზად არის, მაგრამ ლენჩობა. ან ძალიან. ეს არის ძალიან მაგარი ტანსაცმელი, რომელიც ცეცხლში რო არ დაიწვი, ამას გიმატებს. კიდე რა დარჩა, ნუ ყველაფერი ვნახეთ უკვე. ხო, მოკლედ ყველაფერი ვნახეთ. დღეისთვის იყო, იმედია მოგეწონათ ეს მოდების განხილვა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, დაასაბსქრაიბერეთ, გადმოიწერეთ ჩემი არხი და რა ვიცი, ჩვენ ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. იმედია მალე და იმედია უფრო უკეთეს ვიდეოში, იმიტომ რომ რა ვიცი, თუ არ მოგეწონათ ეს ვიდეო, როგორც გითხარით, დააკომენტარეთ და რა ვიცი, თუ შევძელი როგორმე, ავასრულებ თქვენს თხოვნას და გამოვასწორებ, რაც ცუდი იქნება. მოკლედ, ჩვენ ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში შევხვდებით უფრო კარგ და უკეთეს მოდებთან ერთად.